იყო. სამარცხვინო, ძალიან სამარცხვინო მოღალატეურად მოიქცა. ევროპარლამენტზე ვიძახი რა და ევროპარლამენტიდან წავიდა მე ეს ყველაფერი რა წავიდა. რას გულისხმობ და ევროპა რომ მართალი იყოს ჩვენთან მიმართებაში, ხო? ეხა როდესაც უარს ამბობენ საპარლამენტო დებატებზე, გამოვიდოდა ეს 308 პატივცემული პარლამენტარი და იქიდან 10 მაინც იტყოდა, საერთო წერილს დაწერდა და იტყოდა რომ იქნებ დაждდეთ, ერთად დაждდეთ და ისე მიხედოთ დავაწყნაროთ სიტუაციო. არ გამოვიდათ, რაც ჩემი გადასახედიდან, ხო? მიღება არც უნდათ, პირდაპირ გეუნებით. იმის გარდა არავის მიღება არ უნდათ უკრაინის. ჩვენთან უბრალოდ მაგ თემა, აი პოლიტიკური ტემპერატურის აწევისათვის გამოიყენეს ბოლომდე, ჩვენებმა თუ იმათმა. ამერიკაზე არ ვამბობ, ამერიკას ჩვენც არ ვღალატი არასდროს. ევროპა ვღალატობს ხოლმე სულხან-საბადან დაწყებული, ერთხელ ვერ ნახე წესიერი ნაბიჯი მაგათი გადადგმული.